გადაცემას ვაგრძელებთ სტუმართან ერთად საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ბატონი ჭყონია. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, მოგესალმებით ბატონობა, მადლობა რომ მიღებით გადაცემაში მონაწილეობას. როგორ შეაფასებთ თქვენ საკვა პროდუქტებზე ბოლო პერიოდში, განსაკუთრებით ფასის მატების პროცესს, რა სახეობის პროდუქტებზია მეტწილად გაზრდილი საკვა პროდუქტების ღირებულება და რამდენად მიუწვდება ხელი საზოგადოებას მათ შესაძენად, ამის პასუხი გვაინტერესებს თქვენგან. Ну, ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ხედავთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ აღინიშნება ფასების ნეგატიური ცვლილება არამარტო სხვა პროდუქტებზე, არამედ მთლიანად იმპორტველზე, რა პროდუქტის რეალიზაციაც ხდება საქართველოში და რა პროდუქციისაც. Ну, ეს ერთადერთი თავარი, ანუ თავარი გამოწვევი მიზეზი ამის რაც არის, ეს არის ეროვნული ვალუტის არასტაბილურობა. ბოლო 7 წლის განმავლობაში ნახეთ, რომ დაახლოებით 100%-ით არის გაუფასურებული ეროვნული ვალუტა ლარი დოლართან და აგრეთვე ევროსთანაც, ანუ შესაბამისად ქვეყანა, რომელიც ძირითადად დამოკიდებულია იმპორტირებულ პროდუქტზე, გარდაუვალი იქნებოდა ფასების ცვლილება. სწორედ ის არის, რის გამოც ხდება განსაკუთრებით აქ საუბარი არის პირველადი მოხმარების პროდუქტზე, რომელზეც საკმაოდ სწრაფად აისახება. ხა რა შეიძლება 2020 წელს საკმაოდ მაღალი ნახტომი განიცადა ფასებმა, რადგან ყველაზე უფრო მეტად მოხდა 2020 წელს ლარის გაუფასურება. აქვე მინდა თქვა, რომ საერთაშორისო ბაზრებზეც მოხდა ფასის ცვლილება, თქვა ისეთ პროდუქტზე მაგალითისთვის, როგორიც არის ზეთი, თვალშისაცემი იყო ფასის ზრდა, დაახლოებით 30%-ით არის საერთაშორისო ბაზარზე ფასი გაძვირებული ზეთზე, ანუ ეს არის ის პროდუქტი, რომლის გარეშე ფაქტიურად ახლა წარმოუდგენელია, ძალიან ბევრი წარმოება მოიხმარს საკვებ ზეთზეა საუბარი. მათ შორის შეინიშნება ფასის ცვლილება ბოლო პერიოდში, ანუ ბოლო იქ წლის განმავლობაში ხორბალზე და ფქვილზეც, რა თქმა უნდა, ესე ძალიან ნეგატიურად აისახება და ну სწორედ ეს არის, რაც იწვევს შემდეგ უკვე საბოლოო მომხმარებლის უკმაყოფილებას და ფასების ცვლილებას. აქვე ძალიან სამწუხაროა, მაგრამ მინდა ხმამაღლა განვაცხადო, რომ 2021 წელი იქნება საკმაოდ მძიმე წელი, იმიტომ რომ 2020-ში პანდემია უბრალოდ დაიწყო, მაგრამ რეალურად კრიზისში ჩვენ შევდივართ 2021 წელს. გარდა ყველა უბედურებისა, რაც კოვიდიდან გამომდინარე არის, ну ამას რა თქმა უნდა ისევ ერთვის კლავ ლარის ფაქტორი, სწორედ აქედან გამომდინარე არის, რომ ენერგომატარებლებზე მოხდა ფასის ცვლილება და 1 იანვრიდან უკვე ყველა ბიზნეს ოპერატორს უწევს გაზრდილი ტარიფით ოპერირება, რაც შესაბამისად ნეგატიურად აისახება საქართველოში წარმოებულ პროდუქციაზე და მოხდება მასზეც ფასის ცვლილება. ну გარდა იმისა, როდესაც ძირითადად ეს ტენდენცია შეინიშნებოდა უცხოეთიდან იმპორტირებულ პროდუქტზე, უფრო სწრაფად ხდებოდა, ხოლო შემდეგ უკვე შედარებით უმნიშვნელოდ ხდებოდა ხოლმე საქართველოს წარმოებულ პროდუქციაზე, რადგანაც გარდა ენერგომატარებლებისა, რომელზეც ფასია გაზრდილი, რა თქმა უნდა, იგივე ნედლეული თითქმის 95% შემეძლია ხმამაღლა თქვა, არის იმპორტირებული, ხო, თქვა იგივე კომპანია ბარამბო, რომელიც შოკოლადის ფილებს აწარმოებს და სხვადასხვა ტკბილეულს, ანუ იგივე მასალა, შოკოლადი იქნება, ეს ფქვილი იქნება, ზეთი იქნება, იმპორტირებულია და ნუ გარდაუვალი იყო ფასების ცვლილება. რა თქმა უნდა, ამასთან დაემატება გაზის ტარიფის გაძვირება, ამას დაემატება ელექტროენერგიის გაძვირება და ნუ გამოიღებს იმ უარყოფით შედეგს, რომ მოუწევთ ფასების გაძვირება. ნუ ფასების გაძვირება, ეს არის ყოველ ყველაზე არაპოპულარული გადაწყვეტილება ბიზნესის მხრიდან, ბევრი ნეგატივი მოსდევს, მაგრამ წარმოუდგენელია. პირველ რიგში უნდა სცადოს კომპანია, რომ გაზრდილი ფასებით რამდენად შეძლებს რეალიზებას და შემდეგ უბრალოდ კომპანიამ თუ ვერ შეძლო ოპერირება შეწყვეტს ფუნქციონირებას, რაც სამწუხარო მაგალითი ნახეთ ჩვენ იგივე ერთ-ერთი მსხვილი მსოფლიო ბრენდი, რომელიც საქართველოში ოპერირებდა, ეს იყო კომპანია ლოიდლი, რომელსაც საკმაოდ დიდი ინვესტიცია ჰქონდა ჩადებული, საკმაოდ სერიოზული ქარხანა აშენებული თბილისთან ახლოს, მაგრამ უბრალოდ ვერ გაუძლო კონკურენციას, ვერ გაუძლო გაზრდილ ფასებს და შესაბამისად მოუწია ბაზრის დატოვება. ამიტომ ვფიქრობ, რომ საკმაოდ რთული იქნება. იცით, პროდუქციის რეალიზაციის ვარდნა
არის ძალიან ცუდი კომპანიებისთვის, რადგანაც მათ გარკვეული ვალდებულებები, რასაც ვერ გაექცევიან და დავარდნილი რეალიზაციის ფონზე, რა თქმა უნდა, მომგებიანობაზე არ არის გადარჩენაზეა საუბარი. აი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ დიდ შემთხვევაში შეიძლება ზარალზეც გადიოდნენ უკეთესი მომავლის იმედით. თუმცა იმ რეალობაში, რა რეალობაშიც დღეს ჩვენ ვიწევს ცხოვრება, ჩვენ ქვეყანას დაახლოებით 300,000 ადამიანამდე, ვინც მუშაობდა, დარჩა უმუშევარი, რა თქმა უნდა, ეს არის პოტენციური მომხმარებელი ყველა იმ კომპანიის, ვინც საქართველოში ოპერირებს და შესაბამისად მათ მომხმარებელი აკლდებათ. ესეც, რა თქმა უნდა, საკმაოდ სავალალოდ აისახება კომპანიებზე. და რაც შეეხება გარდა ამ ყველაფრისა, როდესაც ნორმალური ვითარება იყო ქვეყანაში, მაშინაც კი, როდესაც ხდებოდა ვალუტის რყევა და ფასების ცვლილება, ნუ საკმაოდ ნეგატიური ტრენდი შეინიშნებოდა, რომ რაღაც გარკვეული პერიოდი 2-3 თვის განმავლობაში იყო დავარდნილი რეალიზაცია, რომელიც გადალახვაც უწევდათ კომპანიებს, მაგრამ ეხლა აბსოლუტურად არაორდინალური სიტუაცია COVID-დან გამომდინარე, შესაბამისად გაცილებით უფრო რთულ ყოფაში უწევს კომპანიებს ოპერირების გაგრძელება. თუმცა თუ არსებობს ის გზა და გამოსავალი, რომ 2021 წელი არ იყოს იმდენად რთული, როგორც ამას პროგნოზირებენ, გულისხმობ, როგორც საკვა პროდუქტებზე ფასების მატებას, ასევე თავისთავად ვალუტის კურსის დარეგულირების საკითხს. Ну, აქ რა თქმა უნდა, თუ მთავრობამ შესაბამისად იმოქმედა, რაღაც გამოსავალი იქნება, მაგრამ ძირითადი შემოსავალი, რაც ლარს ასე თუ ისე იჭერდა, არა თუ მაგ არ უნდა ვიხმაროთ ის სიტყვარო ამყარებდა ან სტაბილურებდა ან ასე შემდეგ, რაც იჭერდა იმ ძიმერყევების განსხვავებით, რაც 20-ში განიცადა, ეს იყო ტურიზმიდან შემოსული თანხები და ნუ რაღაც პერიოდი ეს იყო კიდევ უცხოური ინვესტიციები, რომლის ფუფუნებაც სამწუხაროდ ბოლო წლების განმავლობაში ვერ მოხსენებთ, ნამდვილად არ ქონდა. ამიტომ ერთიც არ არსებობს, არც მეორე არ არსებობს. არანაირი, ვთქვათ, ჩვენ მოლოდინი იმის არ გვაქვს, რომ ლარი დასტაბილურდება ან ამ პოზიციაზე მაინც გაჩერდება, რადგანაც ბოლო დღეების განმავლობაში ვხედავთ, თუ რამდენად უფასურდება, კვლავ გააგრძელა გაუფასურება ლარმა. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო ორი თვის განმავლობაში საკმაოდ აქტიურად იყო ჩართული ეროვნული ბანკი, საკმაოდ დიდი ოდენობით, დაახლოებით თუ არ ვცდები 250-დან $300 მილიონამდე გაყიდა, რომ კურსი დაესტაბილურებინა, თუმცა არა თუ დასტაბილურება, არამედ ნუ ვერც კი შეაჩერა მისი გაუფასურება, ამიტომ რაღაც პროგნოზის გაკეთება, რომ უკეთესობისკენ წავა, ძალიან რთულია. აქ ერთადერთი გამოსავალი არსებობს აქ მხოლოდ და მხოლოდ მარტივი, რომ თავრობა უნდა იმოქმედოს კამრების შემოჭერის გზით, რაც შეიძლება ნაკლები ხარჯი ბიუროკრატიაში და მეტი თანხა უნდა დარჩეს ბიზნესში, რომ მეტი ადამიანი ყავდეთ დასაქმებული და მეტმა ბიზნეს ოპერატორმა გააგრძელოს ოპერირება. მათ შორის ერთ-ერთი ჩვენი მთავარი მოთხოვნა თავრობას, რაც გაუგზავნეთ, როგორც კი დაიწყო რთული ვითარება ჩვენ ქვეყანაში პანდემიიდან გამომდინარე, კომპანიებისთვის ლიკვიდურობის გაზდის მიზნით მიეცათ საშუალება იმპორტიორი კომპანიებისთვის დღეგ გადაეხადათ რეალიზაციის შემდეგ, რაც ასე თუ ისე მაინც რაღაც კომპანიებს გაუხსნიდა ხელფერს, მაგრამ ნუ სამწუხაროდ ამაზე მივიღეთ უარი. Ну, მეორე მოთხოვნა ის, რაც შეეხებოდა საშემოსავლო გადასახადის დროებით გაუქმებას, სადღაც 3000 ლარამდე ვისაც ჰქონდა დარიცხული ხელფასი, ნუ ამაზეც ნაწილობრივი მოხდა, ვთქვათ, თანხმობა და რაღაც 750 ლარამდე არის ნულოვანი დაბეგვრა და 1500 ლარამდე 50%-იანი დაბეგვრა, ნუ ესეც გარკვეულწილად კომპანიებს ნუ დაეხმარა, მაგრამ ნუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პროცენტულად არის ალბათ 15-20%-ამდე ჯამში იმ მოთხოვნების წილი, რაც ჩვენ გვინდოდა, 80%, რა თქმა უნდა, ჰაერში ჩამოკიდებული და ნუ ნართული ვითარება იქნება და ნართული პერიოდი გველოდება. ყველაზე სავალალო არის ის, რომ სტიმულობით უნარიანობა დღითიდღე უარესდება და ფასებიც იძულებით იზრდება დღითიდღე. ეს არ ხდება იმიტომ, დამერწმუნეთ, რომ ვიღაცა თქვათ ამაზე ხელი მოიწყოს, არა, იძულებული არიან, რომ უბრალოდ ოპერირება გააგრძელონ. კომპანიების შემიძლია ხმამაღლა თქო 80%, ამით უბრალოდ სარგებელს ვერ ნახულობს. აქ არის ეხლა საუბარი გადარჩენაზე, რომ კომპანიები გადაარჩინონ, იმიტომ ადამიანებს აქვთ წლობით შრომა ჩაყრილი, აქ არის 10 და 2 შემთხვევაში უფრო მეტიც
20 წელზე მეტიც ისტორიის მქონე კომპანიებიც არიან, ვინც დღეს ბაზარზე ოპერირებენ. Და ძალიან მნიშვნელოვანია, რაც შეიძლება მეტი კომპანია იყოს, რათა იყოს კონკურენცია და ფასები იყოს კონკურენტუნარი. მადლობა ბატონო, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მაყურებელს შევახსენებ, რომ საქართველოს იურისტთა საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელი ივა ჭყონია პასუხობდა თრიალეთის კითხვებს. ჩვენ კი ვავრცელებთ საინფორმაციო გამოშვებას დღეს სხვა მნიშვნელოვანი თემებით.